Nişne Sagamos Kabaromalis, Israelis Droshis Perepshi iqo tsarmadgeneli dizayneri samovalo gegmebi da tsarmatebuli voyajis detalebi naghet Marika Shalikashvilis reportashi. Israelshi tsarmatebuli chvenebis shemdeg dizayneri Tinatin Magalashvili isev Tbilisia. Kolektsia romelis Tel Avivis ert-ert qvelaze prestizhul Kaleos pavilionshi achvena, akhla isev mis ateliyeshia gantapsebuli. Specialurad am chvenebistvis shekhneli 20 kostyumi podiumze msokhlioshi tsnobilma modelebma tsarmoadgines. Განსაკუთრებული მოწონება ჩვენების ბოლო აკორდმა. ისრაელის დროშის ფერებში შექმნილმა კაბამ გამოიწვია, რომელშიც პოდიუმზე ჩეხი თოფ მოდელი დომენიკა სინკოვა გამოჩნდა. Ძალიან დიდი თხოვნა იყო, რომ ზუსტად მას ჩაეცვა ეს კაბა და რა თქმა უნდა მე დავთანხმდი. Ამ კოლექციაში სპეციალურად შევიტანე ისრაელის დროშის კაბა, იმიტომ რომ ჩემი აზრით ეს იყო რაღაცნაირად პატივისცემა იმ ხალხის მიმართ, რომელთაც მე მიმიწვიეს. Ის რომ ისრაელში გამართულ გრანდიოზულ ჩვენებაში მონაწილეობას მიიღებდა თინათინ მაღალაშვილმა თებერვალში შეიტყო. Მაშინ მისი კოლექციით ისრაელის ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი სამოდელო სააგენტოს დამფუძნებელი მიშელ კაზა დაინტერესდა. მიშელ კაზამ ქართველი დიზაინერი ისრაელში დაპატიჟა და სამ ცნობილ ევროპელ დიზაინერთან ერთად საკუთარი კოლექციის წარდგენა შესთავაზა. Ეს არის უდიდესი კომპანია, რომელიც დაკავებულია პიარით, რეკლამირების, შოუ კონცერტების მოწყობით და 2008 წელს უკვე ჩამოყალიბდა სამოდელო სააგენტო და ასევე 2008 წლიდან მიშელ კაზას მოდელი სამოდელო სააგენტო გახდა ოფიციალური წარმომადგენელი Fashion TV-ს ისრაელში. ჩვენ მაგათთან თანამშრომლობთ ძალიან მჭიდროდ. Da, Israelis, ესე ვთქვათ, პირველად Israelis ისტორიაში ჩვენ გადავწყვეტეთ მაღალი მოდის შოუს ჩატარება. Თებერვლის თვეში, როდესაც ორგანიზატორები იყვნენ ჩამოსულები, მოხდნენ ჩემთან მოვიდნენ და როდესაც დაათვალიერეს ნამუშევრები, უკვე წავიდნენ ისრაელიდან, Tel Aviv-დან დამეკავშირდა და პირადად მიშელ კაზა ორგანიზატორი და მომთხოვა მასალა, ჩემი ფოტო მასალა, ვიდეო მასალა. რა თქმა უნდა, გადაუგზავნა, ეს იყო განხილული ჟიურის მიმართ და მივიდა მოწვევა. ჩვენების შემდეგ ქართულმა დიზაინერმა მსოფლიოში ცნობილ ბაიერებში დიდი დაინტერესება გამოიწვია და ბევრი საინტერესო მიწვევაც მიიღო. ისრაელის ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ჟურნალის MTL-ის International Business Magazine-ის აგვისტოს ნომრის ყდაზე თინათინ მაღალაშვილის კაბაში გამოწყობილი დომენიკა სინკოვა გამოჩნდება. მეორე დღეს უკვე მოხდა ფოტოსესია და აგვისტოს 8 რიცხვში გამოდის საერთაშორისო ბიზნეს ჟურნალი MTL-ი, რომლის ყდაზეც იქნება ზუსტად განთავსებული ეს ფოტო. Წარმატებული ჩვენების პარალელურად თინათინ მაღალაშვილის საკუთარ კარიერაში ერთ-ერთ ყველაზე მასშტაბურ პროექტზე მუშაობს. კოლექცია დროშები იმ ქვეყნების სიმბოლიკით იქნება შექმნილი, რომლებმაც საქართველოს 2008 წლის აგვისტოს ომის დროს დაუჭირეს მხარი. მშვიდობიანი მსვლელობა ერქმევა ამ პროექტს და ეს იდეა გამიჩნდა აგვისტოს ომის შედეგად, როდესაც ძალიან ბევრი ევროპული ქვეყანა გამოვიდა ჩვენს დასახმარებლად. მაშინ როგორც დიზაინერს, მე ჩემ პროფესიიდან გამომდინარე, გამიჩნდა ესეთი იდეა, რომ გამეკეთებინა ამ ქვეყნების დროშების მიხედვით კაბების, საღამოს კაბების კოლექცია. დროშების სიმბოლიკით შექმნილი კოლექციის ჩვენებას თინათინ მაღალაშვილის შემოდგომაზე რიყის პარკში გეგმავს. გრანდიოზულ ჩვენებაში მონაწილეობას მსოფლიოში ცნობილი უცხოელი მოდელებიც მიიღებენ.